საფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სააგენტო Art Plus კომერსი და იტალიური ბოგი ახალგაზრდა ქართველი ფოტოგრაფით მარიამ სიჭინავათი დაინტერესდნენ. ქართველი ხელოვანის ერთ-ერთი ნამუშევარი პოპულარულ გამოცემაში უკვე გამოქვეყნდა. პროექტის მიზანი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ახალგაზრდა ფოტოგრაფების წარმოჩენა და მათი პოპულარიზაციაა. ვინ არის მარიამ სიჭინავა და რა სიღებს ის ყველაზე ხშირად? ნახეთ ვიკა ბუკიას სიუჟეტში. Turasnijnos photographia Mariam Sichinavastvis erti kadrit tsxatqops. Es foto zustad im dges gadaiqo, rotsa sxvebis gadagebis natslat fokushi tavadunda moqvedriliqo. Tumtsa imis gamo rom fotografias sakutar khortsilshits ar ughalata, is kadri daiqira rom mats qolaze didi tsarmateba moutana. Gadaviqe 2 tslis tsin daakhovit sighnakhshi chemi da კოტეს ხელის მოწერის დღეს შავთეთრი იმიტომ გავაკეთე რომ არც უფრო მომეწონა საერთოდ სულ რამდენიმე ფოტო მაქვს შავთეთრი არ მიყვარს ასე იქცა Art Plus კომერსისა და იტალიური ბოგის ერთობლივი პროექტის ერთ-ერთი პერსონაჟად ყველაზე წარმატებული სააგენტოსა და ყველაზე პოპულარული გამომცემლობის ყურადღების მიპყრობა ის შემთხვევაა ქართულ ფოტოგრაფებს იშვიათად რომ ეძლევათ ამ ხმაურიანი კოლაბორაციის ყველაზე პრესტიჟული ონლაინ სივრცე სწორედ იმ ფოტოგრაფებს ეთმობათ, ვინც როგორც წესი ჩვეულებრივ კადრებზე არ ნადირობს. Art Plus Commerce-მა და Vogue Italia-მ გააკეთა ერთობლივი პროექტი, რომელიც ხელს უწყობს ახალგაზრდა ფოტოგრაფების ნამუშევრებს გამოიფინოს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა გალერეებში, ჟურნალებში და სააგენტოებში. მომივიდა მოწვევა. გააფორმოთ ხელშეკრულება. რომ არა Art Plus Commerce-ისა და იტალიური ბოგის პროექტი, ეს ექსპოზიცია მის ერთ-ერთ დიდ მიღწევად ჩაითვლებოდა. თბილისის შემოგარენში გადაღებული ფოტოები ერთი სახელწოდების ქვეშ Crown რამდენიმე დღეში უნგრეთის საგამოფენო სივრცეს დაიკავებს, სადაც მარიამის Crown-თან ერთად სხვადასხვა ქვეყნების ფოტოგრაფების ნამუშევრების გამოიფინება. ის რომ მინდოდა წარმოეჩინათ თარენტის შინაგანი ფერთა პალიტრა ფლორის დახმარებით მეც თავისუფლება გაეკეთებინათ თავიანთი გვირგვინები ყველამ თვითონ არჩია და გამოვიდა აი ეს პროექტი დაახლოებით 3 თვე მუშაობდი ამ პროექტზე ასე იქცა ქალი და ბუნება მთავარი ინსპირაციად ბევრი ჰაერი, ნატურალური ფერები, დროში და სივრცეში გაბნეული კადრები. ეს სწორედ ის მიზეზია, რის გამოც მარიამ სიჭინავა პერსპექტივის ფოტოგრაფად ითვლება.